საქართველოს პრემიერის ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში ეკონომიკური საბჭოს ხდომა გაიმართა. ხდომაზე იმსჯელეს საქალაქთაშორისო მგზავრების გადაყვანის რეფორმაზე, რომელზეც ეკონომიკის სამინისტრო აქტიურად მუშაობს. აღინიშნა, რომ ზედიზედ ორი წელია საქართველოში ორნიშნა ეკონომიკური ზრდა ფიქსირდება. ეკონომიკური საბჭოს წევრებმა ასევე იმსჯელეს ინფლაციის შემცირებაზე. აღინიშნა, რომ 2023 წლის იანვარში წლიური ინფლაცია 9.4%-ამდე შემცირდა და მოსალოდნელია შემცირების ტენდენციის გაგრძელება. საუბარი შეეხო სარეიტინგო სააგენტო ფიჩის მიერ გამოქვეყნებულ საკრედიტო რეიტინგს, რომლის მიხედვითაც ქვეყნის სუვერენული საკრედიტო რეიტინგის პერსპექტივა სტაბილურიდან პოზიტიურამდე გაუმჯობესდა. ხდომის წევრებმა მსხვილი ეკონომიკური პროექტებიც განიხილეს, რომლებზეც ეკონომიკის სამინისტრო მუშაობს.